მსოფლიო ხედავს საერთაშორისო სამართლის რღვევას ღაზასა და უკრაინაში ჩადენილი დანაშაულების, შეიარაღებული კონფლიქტების გამრავლების, სუდანში, ეთიოპიასა და მიანმარში, ავტორიტარიზმის ზრდისა და ადამიანის უფლებათა დარღვევების ფონზე. Amnesty International-მა ყოველწლიური ანგარიში წარადგინა. უფლებადამცველ ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ყველაზე ძლევა მუსულმა მთავრობებმა, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რუსეთმა და ჩინეთმა, ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციით განსაზღვრული საერთაშორისო წესები და ღირებულებები უგულებელყვეს. უფლებათა დარღვევის დონე, რომელსაც ვაკვირდებოდით, უპრეცედენტოა. ბოლო 6 თვის განმავლობაში ღაზაში მშვიდობიანი მოსახლეობის უზარმაზარი მსხვერპლივ ნახეთ. ნახეთ შიმშილის, ომის იარაღად გამოყენება, პალესტინელთა კოლექტიური დასჯა, ჟურნალისტებისა და ჰუმანიტარული მისიების მონაწილეთა მკვლელობა, მშვიდობიანი მოქალაქეებისთვის მიყენებული უპრეცედენტო ზიანი. ეს დანაშაულები ძალიან სერიოზულია, თუმცა ისრაელი მათ ამართლებს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იგივე გააკეთა. ჩვენ იმავე სახის დანაშაულები ვნახეთ უკრაინაშიც, სადაც დანაშაულები რუსეთმა ჩაიდინა. აგნეს კალამარმა აღნიშნა ისიც, რომ ორგანიზაცია წლებია სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ისრაელის მიერ ჩადენილი დანაშაულების გამოძიებისკენ მოუწოდებს. Amnesty International-ი მრავალი წელია სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ისრაელში არსებული სიტუაციის გამოძიებისკენ მოუწოდებს. ჩვენ მათ მოუწოდებდით გამოეძიებინათ აპარტეიდის სხვა დანაშაულები, რომელიც ჩვენი აზრით ისრაელმა ჩაიდინა. ჩვენ მოუწოდეთ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გამოიძიოს ბოლო 6 თვის დარღვევებიც. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციის ანგარიში აღწერილია ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა მსოფლიო 155 ქვეყანაში. ანგარიშის მიხედვით 2023 წელს ქალთა უფლებებისა და გენდერული თანასწორობის წინააღმდეგ ნეგატიური დამოკიდებულება გაძლიერდა. ხაზგასმულია ირანში ქალთა საპროტესტო აქციების სასტიკი ჩახშობა, თალიბანის განკარგულებები ავღანეთში, რომელთა მიზანიც ორგანიზაციის შეფასებით ქალების საზოგადოებრივი ცხოვრებიდან ჩამოშორება. აბორტის შეზღუდვა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და პოლონეთში და სხვა შემთხვევები, რომლებიც ქალების უფლებრივ მდგომარეობაზე მნიშვნელოვნად მოქმედებს.